კვლავ საპროტესტო აქციამ აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს უმრავლესობა მათგანმა უკვე გადმოინაცვლა რესპუბლიკის მოედნიდან საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე და დაანონსებულია რომ პარლამენტს დაარტყან წრე გაკეთება ცოცხალი ჯაჭვი. ბექა პატურაშვილს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ის გვეტყვის რა ხდება საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. სანდრო, თქვენ ახსენეთ, რომ ეტაპობრივად ინაცვლებენ აქციის მონაწილეები. სწორედ ასე არის, ჯერ კიდევ 9:00 საათის წინ, უფრო მეტის წინაც აქ რუსთაველის გამზირზე უშუალოდ პარლამენტის შენობასთან უკვე იდგა ხალხი. ეს იყო პირველი ნაკადი, რომელიც წამოვიდა რესპუბლიკის მოედანზე. იმ დროს ჯერ კიდევ მიმდინარეობდა სიტყვით გამოსვლები რესპუბლიკის მოედანზე. ახლა ეტაპობრივად მატულობს ხალხის რაოდენობა აქ და მათი ნაწილი გადაადგილდა დება მოძრაობს მათი ნაწილი დგას უშუალოდ პარლამენტის შენობის წინ. აქ ჯერჯერობით არ მოსულან აქციის ორგანიზატორები, ანუ ის ხალხი, ვინც აშღერებს მოწოდებებს. დიდი ალბათობით ისინი იქნებიან სპეციალურად ასეთი აქციების დროს, ისინი გადაადგილდებიან ავტომობილით, რომელზეც არის დამონტაჟებული ხმის გამძლეერებელი სისტემა და შემდეგ აი ამის საშუალებით აძლევენ ხოლმე მიმართულებას აქციას. მე მესმის ახლა ამ ჯგუფების ხმა ორი, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ეს ძირითადი ნაკადი თანდათან უახლოვდება პარლამენტის შენობას. აი ამის შემდეგ არის უკვე საინტერესო, როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ უკვე მოვისმინეთ განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ახლა, სწორედ უახლოეს მომავალში, წრეს დაარტყამენ აქციის მონაწილეები პარლამენტის შენობას და ეს იქნება ერთგვარი ხორუმი აქციის მონაწილეების, რომლებმაც ამ მარშს უწოდეს ევროპის მარში. ხედავთ ახლა ჩიტაძის ქუჩას კადრში აქტივისტების მცირე ჯგუფს, რომლებიც აი პარლამენტის გარშემო მოძრაობენ. აღსანიშნავია, რომ აქ არ დგას პოლიცია სპეციალური აღჭურვილობით ან დიდი რაოდენობით. აქ არის მხოლოდ მცირე ჯგუფები საპატრულო პოლიციის, რომლებიც განლაგებულები არიან ჯებირის გარშემო სცენასთან, რომელიც ხვალინდელი ქართული ოცნების მიერ დაანონსებული შეკრებისთვის გამზადდა. ანუ ჩიტაძის ქუჩაზე, ასევე ჭიჭინაძის ქუჩაზე, რაც მე მანამდე ნახე, მოძრაობა გადაადგილება არის თავისუფალი. აქტივისტებს შეუძლიათ, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და გამოხატონ პროტესტი ისე, როგორც მათ სურთ. აბსოლუტურად მშვიდობიანად მიმდინარეობს ახლა ეს პროცესი. საინტერესოა მას შემდეგ, რაც ეს ორგანიზატორების ჯგუფ შემოვერთდება აქციას, როგორი მოწოდებები იქნება და როგორი იქნება უშუალოდ ტაქტიკური ნაწილი, როგორ მოხდება ჯაჭვის გაკეთება პარლამენტის გარშემო და იქნება თუ არა ამ მხრივ რაიმე სახის წინაღობები. გარდა ამისა, გზავნილებში ჩვენ მოვისმინეთ აქციის ორგანიზატორების მხრიდან, რომ ხვალაც მნიშვნელოვანი დღეა პროტესტის თვალსაზრისით იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტში დაიგეგმება პლენარული განხილვა. კენჭისყრა თუ დაიგეგმება მოულოდნელად, ამ შემთხვევაში ამბობენ აქციის ორგანიზატორები, რომ აუცილებლად იქნება პროტესტი, თუმცა ყველანაირად ეცდებიან, რომ არ გადაეკვეთონ ქართული ოცნების მიერ დაანონსებულ შეკრებას. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ეს ასე არ მოხდა, მაშინ ამბობენ, რომ როდესაც იქნება მეორე მოსმენით კენჭისყრა, აი იმ მომენტისთვის დააორგანიზებენ უკვე შემდეგ საპროტესტო გამოსვლებს და განაცხადებენ კონკრეტული ლოკაციების შესახებ და ტაქტიკის შესახებაც, თუ როგორ გამოხატავენ პროტესტს. ერთი რამ არის ცალსახა, შეფასება გაკეთდა შემდეგი, რომ თუ საქართველოს პარლამენტი, თუ მართველი პარტია განაგრძობს ამ კანონპროექტის მიღებას და მეორე მოსმენით კენჭისყრას, ამ შემთხვევაში ისინი მიიჩნევენ, რომ საქართველოს ხელისუფლება გადის კონსტიტუციის ჩარჩოდან და მოუწოდებენ საკუთარ მომხრეებს, რომ ეს არ დაუშვას. მოთხოვნა არის, რომ კანონი უკან იქნას გაწეული და მოთხოვნა არის და პოზიცია არის, რომ პროტესტი უნდა გაგრძელდეს იმ დრომდე, ვიდრე ეს შედეგი არ მიიღწევა. როგორც თქვით, მატულობს რაოდენობა აქციის მონაწილეების რუსთაველის გამზირზე და ხედავ გარკვეულ ჯგუფებსაც, რომლებიც უკვე მოძრაობენ ჩიტაძის ქუჩაზე. ისინი დიდი ალბათობით პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიიდან, ჭიჭინაძის ქუჩიდან ამოვიდნენ პარლამენტის გვერდით შესასვლელთან, შემდეგ უკვე გააკეთეს ალბათ პარლამენტის უკანა შესასვლელი, გამოიარეს და ახლა ჩამოდიან ჩიტაძის ქუჩიდან.
ერთ და უერთდებიან რუსთაველის გამზირს. დიდი ბანერი არის გაშლილი აი ამ აქციის მონაწილეების წინ. Yes to Europe, no to Russia. კი ევროპას, არა რუსეთს. აი ეს არის თავარი გზავნილი, რომელიც თან ახლავს მუდმივად ამ პროტესტს და ახლაც არის თავარი ლოზუნგი ჯერ კიდევ რესპუბლიკის მოედანზე გაჟღერდა ეს სიტყვები, შემდეგ უკვე აკვხედავ სხვადასხვა ფორმით ტრანსპარანტებზე, დიდ ბანერებზე და შეძახილების დროს, როდესაც აქციის ორგანიზატორები ამხნევებენ ამ ხალხს და მოუწოდებენ პროტესტის გააქტიურებისკენ. ხალხი არის აქ დროშებით ევროკავშირის, რა თქმა უნდა სიმბოლურია, ასევე საქართველოს ეროვნული დროშით. სიმბოლოები არაკლიან ამდვილად ამ პროტესტს, ჯერ კიდევ რუსთაველის გამზირზე, ვიდრე ჩამოვიდოდნენ და დაიგეგმა, დაიწყო შეკრება რესპუბლიკის მოედანზე. პირველი, რაც მოხდა, იყო ევროკავშირის და საქართველოს ჰიმნების გაჟღერება და ყველა ჯერზე ვისმენდით პარალელებს ხვალ დაგეგმილ შეკრებასთან დაკავშირებით, რომელსაც აანონსებს ქართული ოცნება. ისინი აცხადებდნენ, რომ ხვალინდელი აქცია არ იქნება ადამიანების ნების ბუნებრივი გამოხატულება, აი ამას უსვამენ მუდმივად ხაზს. თუმცა ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი არის საზოგადოების ერთიანობა. აი ახლა მესმის, რომ არის ჩართული მუსიკა, როგორც ითქვა, ეს იქნება სიმბოლური ხორუმი აქციის მონაწილეების პარლამენტის გარშემო, რითაც ხაზს გაუსვამენ ერთიანობას, ხაზს გაუსვამენ ბრძოლის პროცესს, ანუ საპროტესტო მოქმედებების განგრძობადობას და იტყვიან სათქმელს, რომელიც არაერთხელ თქვეს ამ აქციების განმავლობაში, რომ მათ არ სურთ ქვეყნის პარლამენტმა მიიღოს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი, რომელიც უკვე დამტკიცებული არის პირველი მოსმენით და ახლა მეორე მოსმენის ეტაპზეა. ხედავთ აქციის მონაწილეების ნაწილს პარლამენტის შენობის კედლებზეც, შემაღლებულ ადგილებზე და აი ახლა სწორედ თვალს ადევნებთ პროცესს, რომელიც ცოტა ხნის წინ დაანონსდა. ცოცხალი ჯაჭვი საქართველოს პარლამენტის გარშემო. კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღნიშნოთ, რომ აქ არ არის არანაირი წინაღობები, არის პოლიციის მცირე ჯგუფები, ძირითადად საპატრულო პოლიციის და კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებზე არის აქ საუბარი, რომლებიც განლაგებული არიან სცენის გარშემო და პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიებზე მცირე ჯგუფებად და აბსოლუტურად წინაღობების გარეშე ხედავთ, რომ იმართება პროტესტი. აი სწორედ ამაზე საუბრობდი, აქციის აი ამ ჯგუფს, რომელიც წინ მოუძღვის მსვლელობას და კრავს ამ ჯაჭვს, წინ მოუძღვის ეს ავტომობილი ხმის გამაძლიერებლებით, პერიოდულად აქ თავენ ხორუმს, გესმით ახლა სწორედ ეს კომპოზიცია. პარალელურად ხშირად ირთვება საქართველოს და ევროკავშირის ჰიმნები და სხვადასხვა ნაწარმოებები, რომლებიც არის გაჯერებული პატრიოტული სულისკვეთებით. მუდმივად ისმის მოწოდებები, რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში, საქართველომ უნდა განაგრძოს სვლა ევროკავშირისკენ და მუდმივად ფიქსირდება პოზიცია, რომ ამ კანონპროექტს განიხილავენ აი ამ პროცესის საწინააღმდეგოდ. კი ევროპას, ეს არის მთავარი ფრაზა, რომელიც გამოტანილი არის აი ამ ბანერზე. სწორედ ამ კადრს ადევნებთ ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში თვალს. დანარჩენი აქციის მონაწილეები კი, რომლებიც აქ იყვნენ და რუსთაველის გამზირზე მანამდე მოვიდნენ, ხალხს ოვაციებით ხვდებიან. საინტერესოა, როგორ გაგრძელდება ეს პროცესი. განსაკუთრებით კითხვა ჩნდება იმ მიმართულებით, იქნება თუ არა მოწოდებები, რომ აქტივისტების ნაწილი დარჩეს მაგალითად პარლამენტის გარშემო რუსთაველის გამზირზე. ეს უკვე ტაქტიკური ნაწილია აი ამ აქციის მსვლელობის და ალბათ პერიოდულად ამ გეგმების შესახებაც მივიღებთ მეტ ინფორმაციას. ახლა კი ცოცხალი ჯაჭვი და ხორუმი პარლამენტის გარშემო, როგორც დაარქვეს აქციის ორგანიზატორებმა. რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით.